Eha, mă minda ძალიან ესეთი სკანდალური ინფორმაცია მივაწოდო ჩვენს ერთგულ მაყურებელს ტელეკომპანია სეზონისა. Ესე იგი ამერიკის დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ტასი გაბარტმა გააკეთა სკანდალური განცხადება და მე მინდა რომ მაყურებელსაც შევთავაზოთ ახლა ეს. Ესე იგი ამ პიროვნებამ ეს ტასი გაბარტი გახლავთ 2013 წლიდან ამერიკის წარმომადგენელთა პალატის წევრი, დემოკრატიული ეროვნული კომიტეტის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, ამერიკის კონგრესის წევრი და ერაყის ომის ვეტერანი. Და წელსი გაბარტი დემოკრატიული პარტიას ესე იგი ტოვებს ოფიციალურად და მოუწოდებს თანამოაზრებს. Datoon ეს პარტია, რომელსაც ხელმძღვანელობს თეთრების საწინააღმდეგო რასიზმის ადამიანთა შორის დაპირისპირების, ღია საზღვრების და გლობალური ატომური კონფრონტაციის გამღვივებელი ელიტარული ხლოვა. Ეს იგი წარმოგიდგენია თქვენ რა განცხადება კეთდება ახლა? Დიახ, ეს არის ძალიან ესეთი საყურადღებო დემოკრატიულ პარტიაში დაიწყო ღვევა, ბაიდენის პარტიაში დაიწყო ღვევა. Da, este ერაყის ომის ვეტერანი, დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი, ნუ თვალსაჩინო წარმომადგენელი, აკეთებს ამ განცხადებას და ეს განცხადება გაშუქდა ამერიკულ მედიაშიც და ეს იმას ნიშნავს, რომ ამერიკაში დაიღალა ხალხი ბაიდენის სისულელეებით. დაიღალა იმითი, რომ ესე იგი იმ პოლიტიკამ, რომელიც აწარმოა ბაიდენმა, ჩამოშალა მთლიანად ამერიკა, იმიტომ რომ ამერიკაშიც პრობლემებია, ჩამოშალა ევროპა, გააძლიერა რუსეთი პირიქით. Პირიქით რუსეთი დღეს იმ სანქციების შედეგად გააძლიერდა. Აი ეს გააკეთა ყველაფერი აი ამ ლეონიდ ბრეჟნევის ძემ, იმიტომ რომ უყურებ რა ბაიდენს, ბრეჟნევი კიდე უფრო აქტიური და კიდე უფრო ის იყო ადეკვატური ვიდრე ეს ადამიანი, კაცო. Da, akinda gamomdinare ukve ai ekha me vfikrop rom ai Elon Musk-is ganzkhadeba es tasi gabardis ganzkhadeba es ari signal imisa ro amerikashi tavad demokratiku partiashi gvivdeba sakmaot seriozuli gakhetkileba da tsulebebi ikteba albat ekha tan archevnebia chven kargat vitsit.